მოახლოებული არჩევნები და პოლიტიკური პარტიების გეგმები. ვინ ემზადება 5%-იანი ბარიერის გადასახლახად და ვინ აპირებს ბრძოლას 1%-იანი ბარიერისთვის, რომელიც კანონის მიხედვით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ბიუჯეტიდან მინიმუმ 300,000 ლარით დაფინანსდება. მართველი გუნდის ოპონენტებისთვის მსგავსი ტიპის, ეგრეთ წოდებული ცდუნება საფრთხის შემცვლელია, რადგან პოლიტიკური პარტიების საზრუნავია, რომ ჯამში რაც შეიძლება ნაკლები ხმა დაიკარგოს. სალომე ლაბაძე მუშაობს თემაზე, ის გვერდდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ სალომე. მოქმედი კანონის პარტია შესაძლოა დარჩეს პარლამენტს მიღმა, მაგრამ ის არ დარჩება დაფინანსების გარეშე. ახლა იმისთვის, რომ პარლამენტში მოხვედრა შეძლოს, პარტიამ უნდა გადალახოს 5%-იანი ბარიერი, თუმცა თუ რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი ამას ვერ მოახერხებს და მოიპოვებს თუნდაც მხოლოდ 1%-იან მხარდაჭერას, ეს საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ეს ყოველწლიური დაფინანსების სახით ბიუჯეტიდან 300,000 ლარი გამოიყოს. ჩვენ თემაზე ვესაუბრეთ იმ ოპოზიციურ ჯგუფებს, რომლებიც პარლამენტში უკვე მუშაობენ და რომლებსაც თუ კლევებს დავეყრნობით მომდევნო მოწვევის საკანონმდებლო ორგანოში შეიძლებათ მუშაობის გაგრძელება. ეს პოლიტიკური ჯგუფები გვეუბნებიან, რომ სავარაუდოდ ჩანაწერი კანონში ქართულ მოუწევამ დატოვა შედარებით უფრო მცირე მხარდაჭერის მქონე პარტიებისთვის, იმ მიზნით, რომ მათ ერთმანეთთან გაერთიანების სტიმული გაუქროს. გაერთიანების გარეშე კი ეს პოლიტიკური ჯგუფები ვერ შეძლებენ 5%-იანი ბარიერის გადალახვას, ანუ პარლამენტში მოხვედრას, და ყველა ხმა, რომელსაც ამომრჩეველი მათ მისცემს, საბოლოოდ ქართული ოცნების საარჩევნო ყულობაში აღმოჩნდება. ეს არის ბიეშმაკობა იმისთვის, რომ პატარა პარტიები წაახალისონ, რომ შეიძლება ბარიერი გადალახოთ, მაგრამ 300,000 ლარი აიღოთ. აი ესეთი თაღლითობა არის. რატომ? იმიტომ, რომ ქართულ ოცნებას ეშინია კონსოლიდირებული ბარიერი გადალახული 1 მილიონი ხმის. 5% არის ეს ბარიერი. ძალიან რთულია, 100,000 ხმა არის ამისთვის, რომ ეს ბარიერი გადაილახოს და ცვლილებები მოხდეს ქვეყანაში და ხალხმა გაიმარჯოს, საჭიროა 1 მილიონი 5% გადალახული ხმების რაოდენობა. აი ეს რომ არ მოხდეს და დაიგსახსოს ხმები, ამიტომ მოიგონეს ეს ვირეშმაკობა 1%-იან დაფინანსებასთან დაკავშირებით. დაფინანსება დაკავშირებული უნდა იყოს ბარიერთან. ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ უნდა გვესმოდეს, რომ საბოლოო ჯამში ის მოცემულობა, რა მოცემულობაც დღეს გვაქვს კანონმდებლობის დონეზე, ეს ანუ იგივე დაფინანსება 1%-დან, ეს ასე ვთქვათ, მოემსახო, ეს ოცნების ხელში იქნება დამატებითი ბერკეტი და დამატებითი მექანიზმი იმისათვის, რომ ან ასე ვთქვათ, რაღაცა ტიპის ფარული თუ არაფარული მოლაპარაკებები წარმატებით მიიყვანოს სხვადასხვა პარტიასთან არჩევნების ლეგიტიმაციის ჭრილში. 1%-იანი ბარიერის გადალახვა, 1%-იანი მხარდაჭერის მოპოვება ახლა დაახლოებით 20,000 ამომრჩევლის მიმხრობას ნიშნავს, რაც ბევრი პოლიტიკური ჯგუფისთვის არ არის რთული ამოცანა და რაც შესაბამისად ამ პოლიტიკურ ჯგუფებს აძლევს დაფინანსების მოპოვების შესაძლებლობას. ქართულ ოცნებაში გვიმტკიცებენ, რომ ეს წესი არის სამართლიანი და რომ მხოლოდ პარლამენტში მოხვედრაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული, მიიღებს თუ არა ბიუჯეტიდან რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი დაფინანსებას. რაც შეეხება ოპოზიციის ბრალდებას იმის შესახებ, რომ ასე მართველი პარტია ცდილობს ოპოზიციის დაქსაქსვას და მათი გაერთიანების ხელშეშლას. ქართულ ოცნებაში ამ ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ და აცხადებენ, რომ მხოლოდ კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფებზეა დამოკიდებული ისინი დაფინანსების მოპოვების ხიბლს ანაცვალებენ თუ არა რამე უფრო მნიშვნელოვან პოლიტიკურ მიზანს. არსებობს მოქალაქე საქართველოსი, რომელიც კონკრეტულ პარტიას ხარს უჭერს. განსაკუთრებით იმედი უნდა ქონდეს, რომ ეს პარტია მიუხედავად იმისა, რომ ვერ გადალახა ბარიერი, არ მოკვდება როგორც პოლიტიკური სუბიექტი, და განსაკუთრებით პოლიტიკურ ველზე უნდა არსებობდეს. და განსაკუთრებით დაფინანსებასაც უნდა იღებდეს იმისათვის, რომ თავი გადაერჩინოს. იმიტომ რომ ამით 2024 წლით არ თავდება საქართველოს ისტორია. თუ კი ადამიანი ფულს ხდის, განსაკუთრებით უფლება აქვს მოითხოვოს, რომ მისი ამორჩეული პარტია არ იყოს გადაგდებული პოლიტიკური ისტორიიდან. ეხლა გაახსენდათ ეკონომიკა? სამართლიანია და ეს ესე იყო ყოველთვის საქართველოში და ბესია ევროპის ბევრ ქვეყანაში. პარტია შეიძლება ვერ ლახავს 5%-იან ბარიერს, მაგრამ მას ეძლევა ამ დაფინანსებით შანსი იმისა, რომ მან გააგრძელოს ფუნქციონირება, მოემზადოს შემდეგი არჩევნებისათვის, რომელიც მაგალითად 1 წელიწადში გამართება და იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. ამიტომ ეს არის აპრობირებული სამართლიანი წესი და ეხლა თუ რომელიღაცა პარტია ზომავს ისე, რომ ფული ურჩევნია თუ რაღაცა სხვა პოლიტიკურ ერთობაში შესვლა, ეს იმ პარტიის რო იტყვია პრობლემა არის. არა
ერთი კვლევით, რომელიც არჩევნებამდე პერიოდში ტარდება, მხოლოდ სამი ოპოზიციური პარტია ახერხებს საუკეთესო შემთხვევაში ბარიერის გადალახვას და მუშაობის გაგრძელებას მომდევნო მოწვევის საკანონმდებლო ორგანოში. ყველა დანარჩენი ოპოზიციური ჯგუფი კი რჩება ბარიერს მიღმა, თუმცა მოქმედი კანონით მათ, როგორც უკვე აღინიშნა, შეიძლება მაინც მიიღონ დაფინანსება ბიუჯეტიდან 300,000 ლარის სახით, რამაც შესაძლოა ასევე ოპოზიციის ვარაუდით მათ გაერთიანებას ხელი შეუშალოს და საბოლოოდ დაეხმაროს ქართული ოცნების საარჩევნო მხარდაჭერის გაზრდას. ქართულ ოცნებაში კანონის შეცვლას არ აპირებენ.